დღეს ჩემი სტუმარი გახლავთ პოეტი მანანა შუბიდიძე, რომელიც თქვენთვის წაიკითხავს ახალ ლექსებს. მაგრამ მანანა წაიკითხავდეს ლექსებს, მე მინდა ბოდიში მოვიხადო პოეზიის მოყვარულების წინაშე და საერთოდ მაყურებლების წინაშე, რომ ამას წინათ ერთ-ერთ გადაცემაში მე პატარა შეცდომა დავუშვი. კერძოდ როცა ვლაპარაკობდი ლიტერატურაზე და ხელოვნებაზე, მე მაშინ თქვი, რომ გოში არ არის მეთქი ჟურნალი და გაზეთი ან ისეთი პრესის საშუალება, რომელიც ასახავდეს მეთქი ლიტერატურულ ცხოვრებას, შიდა ქართლის ლიტერატურულ ცხოვრებას, სადაც გამოაქვეყნებენ ქართლის პოეტები თუ მწერლები თამეთ ნამუშევრებს, ლექსებს, პროზაულ ნაწარმოებებს და საერთოდ ხელოვნებას და ლიტერატურას მეთქი ნაკლები ყურადღება ექცევი მეთქი ვთქვი. აღმოჩნდა, რომ მე პატარა შეცდომა დავიშვია, იმიტომ რომ მწერალთა კავშირის გორის რეგიონულ განყოფილებასთან არსებობს გამომცემლობა, რომელიც უშვებს ჟურნალი, ასე ქვია ჟურნალს ქართლი. და 1979 წლიდან გამოვიდა 3 ნომერი. წელიწადში ერთი გამოდის და შეიძლება მაგიტომ ვთქვი, რომ არ არის მეთქი ეს ჟურნალი, რომელიც ფაქტიურად წელიწადში ერთიც არ გამოდის და ამ ჟურნალს ძალიან უჭირს ფინანსიურად, აი მეოთხე ნომერი უკვე წელიწადზე მეტია გამზადებულია და ვერ დაიბიჭდა. რაც შეეხება გაზეთს, გვაქვს ერთი გაზეთი გორში, დამფუძნებელი არის ხათუნა ბერუაშვილი, რედაქტორი ჟუჟინა ვაშაკაშვილი, პოეტი. გაზეთს ქვია ჩუკუსტმა. იქაც ესე ძალიან ვიწრო სპეციფიური, ძალიან ვიწრო პროფილის გაზეთია. თუმცა ეხლა ვაუბრობა ჩვენს ლიტერატურას და ხელოვნებას, ისევ რომ ჩემი შეცდომა დღეს გამოვასწორე. ეხლა კი დღევანდელობაზე გადმოვიდეთ, ქალბატონ მანანას მივცეთ სიტყვა და წაგვითხოს თავისი ახალი ლექსები. თქო, ქალბატონ მანანა. ჩემო აფხაზეთო, მე შენი მიწისა ვარ სულ ციდა და ნარჩენი. შენ ჩემი სიცოცხლე ხარ, კივილი განაჩენი. ჩემს ფესვში ჩავკირულ ვარ, რფიალი თანამთები ცისკარიც ქართული აქ, იმათ თამამდები. ზვირთებში ჩამკარგავდი მომაშთეს აცთუნებად. ტალღაკვლავ მეალერსებს მერე რა მაცთუნებლად. ზღვის თეთრი სასთუმალი ცისფერი ათინათით. ცის კალთებს აალებს თაკარა მათინათი. თოლიებს ვეფერები თვალებით მალე-მალე. ტალღათა გადმოსროლილ ქამანს ვერ დავემალე. უსაზღვრო მღელვარების მღვიმეში ჩავიკარგო. სულ შენით, სულ შენთვის, სულ შენთან ჩემოკარგო. მზის თვალაფიალების ლიც-ლიცში გამაპარო. რომ შენი ტრფიალების სიგიჟე დამაპარო. გადაუშლია ფრთები და არწივს ნისლებით სამდია უტანია. გორიჯვრის თეთრი ღრუბელი აძებს, ისმის ფსალმუნი დალიტანია. სივრცეს გათანგას ნაზიალესი და ტკბილ ხანგებში დახლართულია. იღვიძებს დილაულა მაზესი, თაყვას არცენდი ახლა რთულია. ტკივილი. ამ ტკივილს იცი შვილო რა ჰქვია, ცეცხლის ღველფი რომ შემომაფრქვია. დაბზარულ კედლებს წვერით ეხება საგულე ფესვებს ავად შეჰყეფა. ჩემს ტურფას სამწყსოს ფესვი უთხარა, აწმყო წარსულით დაამწუხარა. სისხლით მორწყულა მიწამ თაველი ლოცვასებრ წმინდა თუნდაც მტკაველი. სანაპიროზე მოთქვამს ზღვაური, ტალღებს ტკივილის ჟროლა დაუვლით. ტირიფნით განაჭრის უფალად, ჩამოშლილ ძაძებს მწუხრი უფარავთ. ჩაკვდა სიცოცხლის ზვარი სართველო, მამული მტკივა. ციცქნა ქართველო. სულგასტორო მაყურებლებო, მე მინდა შეგახსენოთ და გითხრათ, რომ მანანა შუბიდიძეს უკვე გამოქვეყნებული აქვს ლექსები წიგნის სახით, კრებულის სახით. სისტემატურად იბეჭდება რესპუბლიკის და ადგილობრივ ჟურნალ გაზეთებში. ეხლა კი რამდენადაც მე ვიცი, გამზადებული აქვს უკვე გამოსაცემად ახალი წიგნი, თავისი ახალი რჩეული ლექსები. ხომასია? კი, სწორედ ასე. ხო. ეს ცის გუმბათი ბენდრის განმრიგელს ფიცავს ჩვენთვის უშენებია. შიგნოს ჯადოსნური კოშკი აბიგეს ეს ვარსკვლავებით სულ ჩვენებია. ამ მოელვარე სულის მწვერვალებს. ქათქათა ნისლი მკერდზე მოემცვრა, აქ სული ჩემი ისე მღელვარებს. ზეცაც ჩვენი ვეგულებს მოეცვათ. თოლისფერი ვალსი. ხვერნა კოცნა ცეკვა თოლის ფიფქთა ვალსი. უგალობდა დილას თოლისფერი ქნარი. ვინობისთვის თრთოდა ვით ქალწული ნაზი. სივრცეს გადაჰყროდა თეთრი მინანქარი თოდა. თოლისფერი სიმღერებით მთვრალი ფიფქებს აცეკვებდა მთვარეული ქარი. ხვევნაცო კოცნა ცეკვა თოლის ფიფქთა ვალსი. ვინობისთვის თრთოდა სიყვარულით სავსე.
შენი სიშორეს სევდით ამავსებს, მე სიყვარულის მნათი დაგარქვი. რა ღვთიურია ეს სილამაზე, ახლაც საოცრად ვდარდობ ამაზე, ვითცის ტრამალებს ღრუბლის ნაქარგი, ჩემს სულს ეს გრძნობაც ისე ანაზებს. მე სიყვარულის მნათი დაგარქვი, მოყვალ გეყვიან თვალმიც ამასვე. ქალბატონ მანან, ერთი შეგეკითხები და ცოტა შეისვენებ კიდეც. თქვენს ქალიშვილს თუ გამოყვართ თქვენი ნიჭი, თუ წერს, ან თუ ცდილობს, ან თუ უყვართ კითხვა თქვენი ლექსებს? კითხვა კი, რასაკვირველია. კითხულობს? კი, რა თქმა უნდა. და პოეზია ძალიან უყვარს. ეს გული ოდით შენზე მლოცველი, შენი ლურჯიცის ფრთებზე ესვენა და სიყვარულეს ასე მომცველი, გაოგნებული როგორც ეს სცენა, ხადად გსახავ და ასე სანუყვარს. ერთადერთი ხარ მეტად დიადი, ვაი მას შვილსა, თუ რომ არ უყვარს, შენი ცის ფერი და განთიადი, ეს გული ოდით შენზე მლოცველი, მაგ ფესვებიდან ამოთავთავდა და სიყვარულით ასე მოცული, ჩამოიღვენთა, გაცვთა, გათავდა. ბინდი წვებოდა, უდროების ლაბირინთებში უხილავ ფრთებით გახლართულ ხარ, ცის ბანგი გისვამს. და ცის კრონდება სიყვარული აპრილის თვეში, მოახლოებას ეციერთან მონებდი მისას, ბინდი წვებოდა, მის კუნაპეთ, ნაფერებ თმებში, ნებას იცხრობდა, შლიგიანად მთვრალობდა მუზა. ფიქრებო, ჩემო პირატებო, ისევ შეღამების ჟამს, მოვარდებით ქშენით და არ უშვებთ შანსს, მოაკიბლებთ გზებზე ქარიშხალს და ქარს, აალებულ წყდიაც ვნების ცეცხლი წვავს, ისევ მე და თქვენ და სხვა, ქარვისფერი ზეცა, მტრედისფერი ზღვა, გული ისე ურჩობს ცხელის სისხლის წვავს და მიელტვის ფიცხელი მგაფრენილ წამს, პირატებო, ღერვით და მიმსხვრევდით კარს, აკვნესებდით ცისფერ, ხავერდოვან ქნარს, უფართქალი წიაღს ასე მიწყივ ცლით, უკვდავების წყაროს ჩვენს ბაღებში ცრით, ისევ მე და თქვენ და ცა, გლილისფერი სივრცე, გლილისფერი წვა. უსასრულო ღამეებად, გული ესე გამელია, ტერასიდან ალმაცერად შემომცქერის კამელია, ფიქრი ფიქრებს უდარაჯებს, დღე და ღამე ამერია, ფიქრი ჩემი ხატი ჩემი იმერი და ამერია, უსასრულო ღამეებად, გული ესე გამელია. ამღერებულო ჩემში ზვირთებო, ხვალ ღრუბლის ქიმზე ჩამოშლით ბუდეს, ამოიფეთქეთ სულის კვირდებო, ახლა ვერაგრძნობ ვერარაზღუდეს, ავბრი ალდები, აվել ვარდები მკათათვის ცხელი მნათობის მსგავსად, ღიმილს დაღვრიან თეთრი ვარდები, მთებს მოეხვევა ნისლები ნაზად, აბუტბუტდება მტკვარი, თოვლიან ნაპირებს ტალღა ტორტმანით ლოგავს, მიფრინავს გული როგორც თოლია ყელი უშრება ქათქათა კოკას, მზის სიყვარული მიწას დაათოვს, ააქორაჯებს და ათრობს ესმას, ჩურჩულით უნდა გემას ვაათო, უგაზაფხულო შენი ხმა მესმა. ამოთავთავდა ეგ წინელი ხშირებას კარგი და მონაწილეობთ ამოთავთავ. ნატრად მეკეც. სასწაულად შენს სიტურფეს საწაუვალ, სიზმარ ცხადად მომიბლია გული გზაგზა მოელია, საფირუზედ მიფერი ხარ, საზურმუხტედ მიფერი ხარ აფხაზეთო, იმფერი ხარ, ვინც აქ ხატა, დაგცნო ხატად, სამოთხისად ვინც გაგხატა, ვინც მიაწდა შენს მზის ბორანს, მაგ ტკბილ მკერდზეც გეამბორა, საოცრებით გაგიოცდა ზღვა ხმელეთი დაგილოცა, წრფელი გულით გეთაყვანა, სიყვარულის ედგა ყანა ჩამოვრეკდი მისთვის ზარებს, გადუშლიდი ღვთიურ ზვარებს, ნისლებმა რომ ააბოლეს დედის ცრემლით ნაამბორებს, ცის გახსნელი ცხრაკლიტული ზეცა, რიწა ცის ფრდებს დაკიდული, სალაღობოდ ისე მიწევს, თითქოს გული მზეზე მიწევს, აქ ზღვაური მესათუთა მიბადაგებს სულს ხართუთა, შენს სიტურფეს საწაუვალ, მოუნუსხულ ვარ სასწაულად, შენამც ყავდი ახლაც სვედო, ნატრად მეკეც აფხაზეთო. საქართველო დამილოცე, თაწმინდაო დილის ნისლში ნაბანო, ზურმუხტებო მიწის თექას საბანო, უჩუხჩუხე მტკვარო თერგო არაგო, წინაპართა წმინდა წვალში სალაგო, მოლიცლიცე ცაო სულის საუფრო ვიდ მოსხავს სიდიადით სხვა უფრო, ჩვენი მიწის იარებო, ფორებო მუხლ მოდრეკით კრძალვით საამბორებო, გარდასულთან წარე მე მატიანებ დაჭრილი ვარ გული გამიმფლიანე,
საქართველო დამილოცე უფალო, მისთვის კვდები ვით უჭირის უფალო. აუღია თავი ლერწამს, გულის დარდებს ახმიანებს. ღვთის ჩანჩქერი ლოძზე ლეწავს ცინცხალ ზვირთებს ნაღმიანებს. ცის სიცისფრეს ამღვრევს მართვე, გული უკრთით აქ ბეღურებს. მგრის ზუზუმტე ბიჭი მათე წინაპართან აფეხურებს მოუყვება მტკიცედ მათებრ უშიშარი შემართებით. გულოს სითბოთ შეემატე, მამულს სხვას რაც შემატებდი. ვით ნამცეცი მისი საზრდო, ვით არც მიცით ცვარ მძივები, რომ მერმისაც დაუზარდოს ჩვენი ჯიშის არწივები. ვით დავამწყდიო სული გალიას, ღამე ეტლებით ცისკენ გაჭენდა, სულში ქარიქრის დაბრიგალი აღარ სწადია წამს გადარჩენა. თეთრი ოცნება ისევ აიწვევს, ნების ხანძარი ზარღვებს გადასწვავს. ნაზისიმები ფრთხილად გამიწყეთ მთვარე ცის ვარცხლში ვნებით გადასწვა. სიცოცხლის ფეთქვა ეგზომ ჩამესმის არ მსურს ამ განცდას რამე ვარჩიო. გული მგზნება რემ კერძრუმ ჩამისვეს, სიყვარულს როგორ გადავაჩვიო. მე საქართველოს სიყვარულით ისე ვარ სავსე, ვითა ეზმა ვით შარბათი მაპყურეს მასვეს, მინძული ეს გულით სანთელვით აუნთო მასვე და დავშთე ასე. ჯერკასტელო მაყურებლებო, დრო მოვიდა რომ მე და ქალბატონი მანანა დაგემშვიდობოთ, ჩვენი გადაცემა დამთავრდა. თქვენთვის საკუთარი ლექსებს, რჩეული ლექსებს კითხულობდა პოეტი მანანა შუბიტიძე. მადლობა ყურადღებისთვის, თქვენ მადლობა ქალბატონო მანანა, კარგი ლექსებისათვის. მალე გვენახავს თქვენი ახალი წიგნი. დიდი მადლობა, გაგაცნობთ.